ვარ სოხუმელი, დავიბადე სოხუმში 1980 წელს. სოხუმში ვიყავი 12 წლამდე. მე ომი დაიწყო. სწავლობდი მე-17 სკოლაში სოხუმში და დავდიოდი ფეხბურთზე. ამის გამო შორს დავდიოდი და კარგად მახსოვს სოხუმი, ქუჩები, ზღვა, იმიტომ რომ ვაჟა-ფშაველა ცოტა შორს იყო ზღვიდან და ვიპარებოდი კომპლექსს და სოხუმი როგორც ესეთი ძალიან კარგად მახსოვს. ბებია ჩემი, ბაბუა ჩემი ნათესავები იქ ცხოვრობდნენ. მიუხედავად იმისა, რომ რაჭველები ვართ, იქ ცხოვრობდნენ. მაგრამ ბებია ჩემი იყო ჟვანია, სამეგრელოდან, ქუთაისში გაზრდილი და მისი მამა იყო ცხუმაფაზის ეპისკოპოსი. და ეს რელიგიურობა, ეს ადათები, წესები უფრო ბებია ჩემი მასწავლიდა. და ისტორია და ლაშქრობები ყოველთვის მიყვარდა. მე დავიწყე მომლოცველების ტარება. ანუ ვინაიდან ბებია ჩემის ეს ცოდნა გამომადგა ეს ხატების, ფრესკების რელიგიურობა და მეც დამყავდა მომლოცველები. დავაკვირდი, რომ იმ ძეგლებზე, სადაც მარტო ადრე ქართველები დადიოდნენ როგორც მომლოცველები, გამოჩნდა ტურისტები. და გადავწყვიტე, რომ მე მუშაობ მხოლოდ ეროვნულ სამარხში. ეს არის ჩემი პირველი ჩოხა და დავიწყე მუშაობა. შემარქვა ერთ-ერთმა ჩვენმა ძალიან პატივცემულმა გიდმა შემარქვა ჩოხა. და იმის მერე წავიდა ეს ჩოხა. თავიდან პროტესტი მქონდა რაღაც ისა და მეთქი სახელს ვერ იმახსოვრებინ ალბათ ჩემს. მერე მივეჩვია და დარჩა ეს ჩოხა. მე ვცდილობ არ გავიდე სახლიდან ჩოხის გარეშე. თუ რამე ხა მუზეუმში რაღაც ფიზიკური სამუშაო არ მაქვს ხოლმე. ვცდილობ რომ ვიმოძრავო მაინც ჩოხით. დიდ დადებით მუხცაც ვიღებ. როდესაც გადავაადგილდები. ბევრი ადგილობრივისგან მიმიღია და ტურისტისგან განსაკუთრებით ყველა მეუბნება რომ ასე იარე და გააგრძელე და ძალიან მაგარია რომ ესეთი გიდი ხარ და ესეთი თამადა ხარ ან ესე გიყვარს შენი მუზეუმი, ფანატიკოსი ხარ. ზოგი პირიქით რომ რატო იარაღი და იარაღის პროპაგანდირებას ეწევი, არ ვეწევი მე იარაღის პროპაგანდირებას, მე ვეწევი წარსულის ცოდნას, იმიტომ რომ თუ ჩვენ წარსული არ გვეცოდინება, ჩვენ მომავალს ვერ შევქმნით. და დავიწყე სამოსების ატრიბუტაციის ყიდვა. რაღაც ხანჯლებს ყიდულობდი შრალხიძე ძირითადად. და მე ბევრი დამიგრო და ადგილი არ მქონდა სახლში, მე ხა გდანში ვცხოვრობ ჩვენ და არა დიდი ფართი არ გვაქვს და მეთქი რა თმინდა ეს ხანჯლები? ვაჩუქებ მუზეუმს. აღმოჩნდა ის რომ ესეთი ხანჯლები მათ ინტერესს არ იწვევდა. და მე სხვა პრობლემამაც იჩინა თავი, იმიტომ რომ მე რა ტურებსაც ვატარებდი, ვცდილობდი რომ ყოფილიყო ბევრი ციხესიმაგრე, საბრძოლო ტრადიცია რაღაც და არა გვაქვს სამხედრო მუზეუმი, არც რეგიონებში ესეთი რაღაცა და ჩვენ ვითხოვდით, გიდები ვითხოვდით, რომ ყოფილიყო სამხედრო მუზეუმი ან და მეტი ეთნოგრაფია. მერე მოხდა ისე, რომ სუფრებზე, რადგან მე მეცვა მარტო ჩოხა გიდებიდან, თხოვდნენ, რომ რაღაც ადგილზელო მეთქვა. აქედან უკვე სხვანაირად შევხედე ჩემ პროფესიას და გავბედე ის, რასაც ვერასდროს ვერ ვიფიქრებდი, რომ გავბედავდი, იმიტომ რომ ბიძები მყავდა ძალიან მაგარი თამადები და ვთვლიდი, რომ მე თამადად არ ვარგივარ და მაგრამ გავბედე. აქ გამიმართლა ტურისტულად აღმოჩნდა რომ მოთხოვნადია თამადობა. უნდა იყო ჩაცმული, კი არ უნდა თამადობდე, კი არ უნდა სვამდე, უნდა უხსნიდე უფრო ტრადიციას. თან რომ ეს არის ჩვენი ფსიქოთერაპია. ჩვენ თუ სწორად მივაწოდებთ ქართულ სუფრას, ეს არ არის ღრეობა, ეს არის ზუსტად ის გუნდური ფსიქოთერაპია, რაც ახასიათებდა ქართველებს, მაშინ ფსიქიატრები, ფსიქოლოგები ზოგადად სათხოვდა. ისინი აიმშვიდებდნენ ესეთ არყუთარ თავს. ამ თამადობამ ისეთი თავისუფალი თანხები გამიჩინა კორონამდე, რომლითაც ეს ნივთები შევიძინე და ვინაიდან მუზეუმებმა თქვეს, რომ ეს ნივთები ესეთი ჟანგიანი ჩვენ არ გვაინტერესებს, ჩვენ გვინდა ესეთ გაფორმებული ოქროში და ის შეიძლება გამოიფ დანარჩენი წავა სარდაფში. მე არ მინდოდა, მე მინდოდა ყველაფერი ყოფილიყო ხელშეხებადი და არ გასულიყო. ჩემი მთავარი მიზანი იყო ეს ხანჯლები და რაც დარჩა რა თოფისლულები არ გასულიყო ქვეყნიდან. მე გადავწყვიტე ზუსტად ჯარისკაცუნებით, იმიტომ რომ ერთ-ერთი ჩემი საყვარელი თემატიკა იყო, ბავშვობაში იყო ფილმები გოიკო მიტიჩზე, ნაპოლეონზე, რაღაც ბრძოლებზე და ქონდა ეს კოლექცია, მაგრამ არ ვიცოდი რომ ესეთი ინტერესი გამოიწვევდა. 3 წამოყვა ჯიბეში მქონდა ჩემი საყვარელი ინდიელები, ინდიელებზე ვაფანატებდი. და ამ კორონას გავლის შემდეგ გადავწყვიტე ამ ჯარისკაცუნების გამოფენა, ვიყიდეთ ძალიან დიდი 2 კოლექცია. დიდი. ძალიან დიდი თანხები გადავიხადე და გამოვფინე ისტორიული ჯარისკაცუნები. ანუ ეს არ არის სათამაშო უკვე, ზერთად 50-ზე მეტი წლისაა ეს. ზირთად გამოვფინე მარტო პლასმასი, იმიტომ რომ კალა ითვლება ეკოლოგიურად მავნე. სამწუხაროდ ქართველებს
ამაში არა გვაქვს კულტურა. აი ქართველი ჯარისკაც უნდა მასიურად პლასმასში არასდროს არ გამოსულა, ასევე არა გვაქვს წიგნი ქართულ იარაღზე. აი ქართველი მეცნიერების ეს ძალიან დიდი გამორჩენა, რომ აიას დონის წიგნი არ არის. ქართულ კავკასიურ იარაღზე არაფერი არ გვაქვს დაწერილი, რომელიც აი ყველა სახში იდება როგორც ჭადრაკი და ვეფხისტყაოსანი. ბავშვებმა არიციან რა არის ახალუხი. არიციან. იტყვიან ჩოხა ახალუხი, მაგრამ ახალუხი რა არის არიციან. აი როდესაც მოდიან, მე უხსნი რა არის შიბაკი, რა არის შაქარყინული, რა არის მაგალითად განსხვავება თავადურ ჩოხასთან და ჩვეულებრივ ჩოხას შორის. ჩოხა არის საბრძოლო სამოსი, ეს ერთი. ჯაჭვისპერანგი საბრძოლო სამოსია, ტალავერი საბრძოლო სამოსი, ჩაქურა ეს არ არის ჩვეულებრივი სამოსი და აი ამას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ ეს ეპოქა მე გამეცოცხლებინა. არის ბრინჯაოს ეპოქა, არის სხვა რკინის ეპოქა, ქვის ეპოქა და ნელ-ნელა ისინიც შეივსო, იმიტომ რომ ბევრი იარაღი აი ამ კორონას დროს ან როდესაც მუზეუმები გავხსენი, მუშაობს, შემოწირულობები, ანუ ჩუქნიდნენ. ხანჯლები გვაჩუქეს, მაგალითად გვაჩუქეს, აი აქ ბრინჯაოს იარაღი, იმიტომ რომ მე ბრინჯაოს იარაღს საერთოდ არ ვაგროვებ. არ მაინტერესებდა ადრე, მაგრამ იარაღის მუზეუმს უნდა გქონდეს. მე არ უნდა უყურებდე ჩემ თავს როგორც მარტო მხოლოდ ეთნოგიც ან თამადას, ან მარტო ჩოხების გაკეთება. როდესაც არის მუზეუმი, მუზეუმმა დაიწყო თავისი სიცოცხლის ცხოვრება. მუზეუმს ყავს ტურისტები და ყავს სკოლის მოსწავლეები, რომელსაც ყველაფერს ხელისმოკიდება უნდათ. ჩემთან მუზეუმი არის ცოცხალი, კონტაქტური. შეიძლება შეეხო თუ სხვათა შორის ბიბლიოთეკაც, იმიტომ დავამატე რომ წიგნები თუ ჩვენი არა გვაქვს და არ ვიცით, შეგვიძლია პარალელები გავავლოთ, ფრესკებიდან ვისწავლოთ, მოყოლა, ფოტოს გადაღება, სამოსის ჩაცმა, რაღაც აი ეს აუცილებელია. აი, იმიტომ რომ მუზეუმში როდესაც შედიხართ, ხშირად გიდი არ აყავთ და გიდის აყვანა კიდე ცალკე თანხაა და მე ვცდილობ ყველაფერი იყოს ხელმისაწვდომი და თანხას იხდიან იმდენს, რამდენიც მოწონთ. იმიტომ რომ მაგალითად ახლა თუ მონღოლეთიდანაა, ბელორუსიდან, კუბიდან შეიძლება ხურდები ჩაყარონ, აი თეთრები რა და არა აქვთ იმათ შემოსავალი. მე კიდე მინდა რომ იმ ქვეყანაში იცოდნენ რა არის კავკასია. მარტო ჭამასმა და ხინკლის მასტერკლასი არაა კავკასია. კავკასია არის ადათები, ტრადიცია, საბრძოლო ტრადიცია. ჩვენ რო არ გვცოდნოთ და არ გვეკეთებინა საუკეთესო იარაღი, ჩვენ გავქრებოდით. მე მინდა რომ მივიდე სკოლებში და ჩავატარო ლექციები. მცირე ისტორიუს კუთხით, აი სამხედრო ისტორიის კუთხით. ჩემი სურვილია უახლოეს მომავალში ფესტივალი ჩავატარო და ყოველწლიური გავხადო ეს ფესტივალი და რომელიღაცა ერთ ციხეს მაინც უპატრონა, იმიტომ რომ აი ციხესიმაგრეს იშლება, აი წარმოიდგინეთ ეკლესიებს, ხიდებს და აი ესეთ ძეგლებს ეშველა, იმიტომ რომ მიეცა სტატუსი. ციხეები ინგრევა. მე კოლექციონერს ჩემ თავს ვერ დავაძახებ, იმიტომ რომ მე მუზეუმი შევქმენი ბავშვებისთვის და ტურისტებისთვის. ჩვენი მოსახლეობისთვის. მე ერთი ხანჯალი, ერთი ხმალი და ერთი კაჟიანი თოფი ჩემთვის, როგორც ეთნოგიდისთვის საკმარისი იქნებოდა. მაგრამ ეხა 80-ზე მეტი ხანჯალი მაქვს. ახლა როგორ თქვა რომ ეს ხანჯალი მიყვარს ეს არა, ანის ჯარისკაც უნდა კი, ფასეულია როგორც სოხუმიდან წამოყოლის, მაგრამ გაფანატება ნივთების მიმართ არ ვემხრობ. უბრალოდ იმის წინააღმდეგი ვარ, რომ ძველი ნივთი გავიდეს. აფხაზეთი არის რაღაცა აი ძალიან ლამაზი სამოთხეა. აი იქ არის რიცა, იქ არის აი ეს ლურჯი ტბა, იქ არის ათონი, ეგ მე მახსოვს. ამას ვერ მოუყვებ. კი, ძალიან ლამაზია ჩემი ძირი კუთხე რაჭა, აი ძალიან ლამაზი. მაგრამ დამიჯერეთ იმაზე ლამაზიც არის. ზღვა და მე ზღვის და მთის აი ესეთი სიახლოვე და იმდენად ნაკლები წვიმა არ არის, როგორც მაგალითად ბათუმში და აი აჭარაში ძირითადად უფრო კი ძალიან გავს, ძალიან ლამაზია აჭარაც და სხვათა შორის აჭარაშიც არის ეს რომაული ციხესიმაგრეები, გონიო, აფსაროსი და ეს. მაგრამ აი აფხაზეთი განსაკუთრებულად ლამაზია. დაუბრუნდებით. ეს ყველაფერი არის ღვთისნება.